მახდება ძალიან დავიღალე კაცო უკაცრავად. გოჩა დედა გადადიიქი. ბატონი ვასილი მალე მოვა. დაელოდეს ხო ბატონი მალე მოვა ხო. კარგი ჩანდებს. ისა ერთი წუთი თქვენაც რო. თქვენი სახელი? ნონა. ნონა სასია მონოა. ნუ კაპიტანო რა მაინტერესებს ახლა? სანამ გადაწყვეტით ბავშვის მოყვანა, სადა გყავდათ მანამდე? ამერიკულ სკოლაში. უი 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 გაჩერდება რა თქვა მამაღლა. აი რატო? რას ლაპარაკობ ესე იგი მაინც გეტყვით ახ დასავლურს და ამერიკულს ვერაფერს ვერ იტანსეს. დედა იქ ხო და არაფერ არ თქვა, თორე გამორიცხულია ბავშვს არ იტანს. მაინც ახლა ვიცი და იმიტომ გეუბნებით. ხო, ის კი არა კაცო, ჩემი დაქალი ერთი აქ დაყავს ბავშვი. ხო. ხო და იმან მითხა საიდუმლოდ გაარსადა რა თქვა. ისაო რა ქვიაო, რაღაცა მშობლებსო რაღაცა ჩუქვის გაკეთება გვინდაო? ხო. ჩემიანებსო მოსკოვიდან შავ შოკოლადს ვაგზავნილეთო. აა. აბა, რუსული შოკოლადის გარდა არაფერს არ ეტანება და იცოდეთ მაგრამ კარგი ძალიან, მადლობა რომ გამაგრდით. არაფერს ის ასლაპარაკი. ბატონი რაინდი ამჟამად დაკავებულია სამშობლოზე ფიქრით. ხოვთ თქვენი გულდგონთ წადილი დასტოვოთ ხმოვანი ნიშნის შემდეგ. გამარჯობა, როგორ შეიძლება მოხდეთ თქვენთან? პასპორტში მაქვს ამერიკის ვიზა და ხელს ხო არ შემიშლის? ვაიმე, ძალიან დიდი ხანი უნდა ველოდოთ კიდე. იქ მაინც შეგვიყვანეთ, დავხდებით ხო ხედავ ვერ მოდებოდო. ჟემერი საკლასო ოთახში და ისაა. ვერ შეხ, ვერ სად ვერ შეხ. ვერ შეხვალ. ვერ შეხვალ ქალბატონო. ერთი ხუთით ნონა, თქვენ რა მოგდებით? აი ვერები მას გაგაგიერებ. მალე მოვა ბატონი რაიდი, დაელოდეთ გარეთ. ბატონო, არ შეიძლება. ერთი დავით ბატონო. კარგი, რა ხარ შეხვებით შენ? შენი ჩუმა თქო. მეტურება მართლა და. სულა. რა სხვანაა? ძალიან მოხარული ვარ. ძალიან მოხარული ვარო. დასხერი, დასხერი. ჩემს კომაში გადაწყვიტეთ, რომ ბავშვები მოიყვანოთ. ინი მადლობა. თქვენ მადლობა, თქვენ მადლობა. მადლობა, მადლობა. ასე სხვანაა. მაბატიე ცოტა. ეს ქართული ჭიკარტი მინდა მინდაო. ეს ალბათ უფრო სპასელება იმაიმუნეს, თქვენ თორა მეგავრიცხო მაგათ ბოლოს. ეს წყალი შემომიტანე, ეცა თუ შეიძლება წყაროს წყალი ჩვენი სკოლის წყაროს წყალი მომიტანე. რა დასტოინიკაციაა. ეყო ბანე ეყო ბანე. ასემ დერი დაგეცალოთ და ღმერთმა წყლის. იცოცხლეთ, გენაცვალეთ თქვენს ლაზერს. თქვენცასებს უყველაფერი კარგი თქვენს. გამიდა ძირფესო შოვლებო რო კითხოთ, აი რატომ გადაწყვიტეთ რომ მაინც და მაინც ჩემს სკოლაში მოიყვანოთ ბავშვი და შეიძლება მეგი პასუხი. მეგი გენაცვალეთ. იგი დამაცადა ხოლო, დამაცადა. რიგრიგო, თუ შეიძლება. რიგრიგო, რიგრიგო, რიგრიგო. უჩქო, უჩქო. ცოტა თავი შეიკავეთ ანალოგიურ რაღაც გამოხტომებს გარდა. გამოიყვანეთ ადამიანები? აი ბიჭი, თქვენ მაგალითად. ხოკავთ არა ბავშვი მოყვანილი? დიახ, ჩემი შვილი. ადექიბი. დიახ. დიდი მეც შენი შვილი. თქვენი შვილი ხო? ჩემი შვილი ძალიან მინდა, აი გული სანათესაოს ოჯახს ყველას ძალიან გვინდა, რომ იქნებ როგორმე მოხდეს თქვენ სკოლაში რა. აი ძალიან გვინდა რა. რა მაინტერესებს აქამდე რომელ სკოლაში დაყავდა ბავშვი? მე? დიახ, თქვენ რომელ სკოლაში? ამერიკულში დავდიოდ. ოდიში მომისმათ თუ ამერიკული თქვით? დიახ, ამერიკულ სკოლაში დავდიოდი. ხმა გაიგეთ ახლა ამ წუთას თქვენ? აი მე არა. არა? რა ხმა? აბა კური და ხმა გაიგეთ. აბა ჩვენი წინაპრები საფლავში გადაბრუნდნენ. დიდი მას. აი ეს არის. აი ეს ამერიკა და ეს ყველაფერი რაიმე შეიძლება. ძალიან კარგი ბავშვი ხარ, მე მომიყვარს ამერიკა და
დაასალმური იურებულებები უფრო თქვენთვის არიან. რა უნდა გავაკეთოთ, აი რა შეიძლება. იცით რა არის, ეხა თქვენი ბავშვი ძალიან დაათრგუნულია და დამდაბლებულია და ესე და არეული აქვს ფსიქიკა და მე მგონი ჯობია რომ ჩვენ გვაქვს საკე ქალბატონო ესე რეაბილიტაციის კურსები უნდა გავატაროთ თქვენ შულს რა და ამ რეაბილიტაციის შემდეგ პირდაპირ დავსვათ ჩვენ ჭეშმარიტ პირველ ფხასში. ფხასში თუ კლასში? არა, ფხასში. ფხას. ის რა არის? კლასი აქვს ეს ამერიკელებს და ევროპელებს აქვს. ჩვენთან არის პირველი ფხასი. მე ორი ფხასი მას ამ ფხასზე მოვიდე და ფხასი. ასე მეთორმეტე ფხასი. და რა მაინტერესებს მოდი შე. დიახ, გისმენთ. ხუთი რაღაც ხაურია წამკამ ხედავ. ინგლისური იცის ბავშმა? აა როგორ გეკადრებათ ბავშმა ინგლისური არ იცის, ერთადერთი სიტყვა იცის ფაქიუ. ისიც საიდან ისწავლა, აი წარმოდგენა არ მაქვს, იმიტომ რომ მე და ჩემი ქმარი კაცო სახში რომ ჩხუბა, თუ ქართულად და რუსულად ვაგილებ დედის ერთმანეთს და ეს ფაქიუ საიდან ისწავლა? აი არ ვიცი რა დაანტყვა. არა, ამას გამოვასწორებთ, ეხლა ჩვენ არ არის მაგის პრობლემა. ძალიან ცუდია მე და გიცხოთ. ანუ გამოსწორდება. გამოსწორდება, თავარი რომ ბავშვი მომინდა. იაურო! აი და! აი! რაბარია, რა ხდება? რაბარია! აი! ისე მაინა. რა? ესიერაც რა არის? რა მოხდა? შვიდობა. რაშია საქმე? ეს უფროს კლასელები ძალიან ძალიან ცუდი ბავშვები არიან რა. ეს იგი ძროხის წვლილის გაკვეთილი გაუცდა და ეგრევე აიშვეს. რატომ გაცდა ძროხის წვლილის გაკვეთილი? რატო და ხბო შეპარგულა გუშინ და ძუძუ გამოუღეჭია სულ. აა. მე მგონი თქვენ ისე დღეში ჩამაგდებთ, რომ აი სულ გამომეყვან წყობილებიდან და როგორ სასწორო ნაწილს მოუკვეთე თავი ისე. არა, არა, ბატონო ზანი. გელეუტინე ხომ მუშაობს? აა. ხო გასო თითი რომ თქვა. აა. წეგა შევამოწმე მუშაობს. მოდი ეს ტელეფონი შეერთე და დატენ, იმიტომ რომ უცხოეთი და მზარს ველოდები. შევაერთო? შეერთე. გამოდერია. ზოგადად, ჩემო ძირფასო მშობლებო და ძირფასო ბავშვებო, მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ჩვენ სკოლაში, ხო, ფხასაძის სკოლაში, ბავშვის ფსიქოლოგიური კონგიალურობა უნდა იყოს დამყარებული კომპონენტურ კონგიალობაზე. რაც აუცილებლად უნდა იყოს კონსტიტუციური და გენოპლოკატორი ამასთან დაკავშირებით მე ძალიან ბევრს მუშაობ და მიგაგიტყათ რომ ტენსენციური სუბსტანციური ფორმების ადენოპლოკატორები გამსაზრავენ ზეზოლების რაღაცას და ამასთან დაკავშირებით მე ძალიან ბატონობას ბატონობას ცუდათ არის ცუდათ არის ექიმი ექიმი კარგად საუბრობ კარგად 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 მაგა რომ ბაყაყი ისეთი ტიპია, რომელიც ბაყაყობს. ბაყაყი ყარყატობს, ბაყაყი. ალისასა, მალისასა, შეგილოცოთ ალისასა. ამაზეა დაკავშირებული რომ ლიბერი, თვითონ ლიბერი იყო სრულმეტი ალისასა. ციური მარტების ძალისასა. ჩი. გორა ხარ. დიახ, გავაგზავნე საუბარს, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველა საკმაოზანებისთვის და დიახ. გავაგზავნე, კი. მოგესალმებით უფრო ახლო და ძალიან მიხარია რომ თქვენთან მომიწია დღეს შეხვედრა. დიდი მადლობა ქალბატონო თქვენ, დიახ. ძალიან დიდი მოკრძალებით და პატივისცემით ჩემო საყვარელო ადამიანო პიროვნება, მე მესმის რომ ძალიან რთულია თქვენ სკოლაში მოხვედრა. ძალიან რთულია. გაგებული გვაქვს, მაგრამ იქნებ რამენაირად როგორღაც რომ ჩემი ბავშვი თქვენთან მოახვედროს. ბავშვს აქვს არაჩვეულებრივი რაინდული სული. ჩემი შვილი რა მაგიტო არა. ნამდვილი რაინდული სული აქვს. ესე იგი, ბავშვი ჩემი კოჩა, აი ეს ბიჭია ჩემი. კოჩა. ესე იგი, ორი შეთქმულება ბავშვმა ისე მოაწყო, რომ დღემდე დირექტორი არის გაოცებული, როგორ დარჩა უმშევარი ამ კაცმა ვერ მიხვდა დღეს. აჰა. დღესაც კი მისთვის უცნობია ეს თემა. კიდე ძალიან ხო, რა ვაიმე, კიდევ ერთხელ ბოდიში. კი ბატონო, შევომოწმოთ. სწავლის დონეს უბრალოდ ბატონი რაინდი დაუსვავს რამოდენიმე კითხვას დაუსვა თუ შეიძლება. კოჩა, მოდი დედა. აი ვაშკაცი ბძანდები ჩემო მეგობარო რომ ძალიან დათგუნული და დამდაბლებული იქნები რა თქმა უნდა როგორც ყველა რაინდი და შოგოლების ადგილზელოს მე რა ადგილზელო მომდის თუ იცი ქართულს უკრას დედა მამიშვილებს კაი, კაი. ორი ადამიანი მამიშვილის ადგილზე მომდის. აა ქართულ კაცს რა არ ჩაუგია ქარქაში? რა. ხმალი. ხმალი. ისტორია. აა სიმღერა რო არის ჰანა ლალი ჰან თვა ხელი სადიკარო ქართულო ხელიო?
Haralali kartvelo kheli sadigaro khelio. Kartrakze. და ძალიან გთხოვთ რა უკაცრავად. ნერვის არა, ყონიერებს არა. დიახ, არ აყვეს. ვის გამო? უბრალოდ ვის გამო? ძალიან გთხოვთ რა ბატონო რაინდო, ისეთი მამის აღზრდილი ბიჭი მყავს მოყვანილი. ანუ თქვენს გინდათ რომ თქვენი შვილი ჩვენ სკოლაში დაბრუნდეს. შეამოწმეთ, ძალიან გთხოვთ. ძალიან მინდა მაგაზე ვოცნებ. იმიტომ რომ ძანეთ ამ. დიახ. ადეკი. გამართ. ლექს მოყვება თუ შეიძლება. იმიტომ რომ რაშიც არის მზად, იმიტომ რომ გისმენ. დიახ. წავიდა. მე პატარა. მე პატარა. ქართველი. ქართველი ვარ. კავკასიის. კავკასიის. თების. ლეხის. თების. თების. შვილი. შვილი. და განცხრომით. და განცხრომით. სხვაგან ყოფნას. სხვაგან ყოფნას. მიჩევნია? მიჩველვით. მიჩევნია. მიჩევნია. აკ. აკ. გარიტმი. აა. მანდარინი. მობრძანდით. გამარჯობა ბატონო ვასილ. თუ ახსოვართ. არა, რა თქმა უნდა, მახსოვართ, როგორ არ მახსოვართ. ჩვენი წარჩინებული მოსწავლის მამა. საბა ალტონაშვილის მამა. უი, მართლა? უი, არა, მთელი სკოლა ვერსალბერ ნახედა. საბა არის ყველაზე წარმატებული ბავშვი, მინდა გითხრათ ჩვენ სკოლაში. არის დიდი მადლობა, გაიხარეთ. ხუარიცი სადაც ბავშვი მაინც საბა აყვანამინდა. საბა ცხვარში გაუშვით. საბა გაუშვით ცხვარში, მე ძალიან წარმატებული ბავშვი, კარგად სწავლობს და ახლა უნდა ისწავლონ ქართული ხელსაქმეები, ანუ მატყლის დართვა, ცხრის გაკრეჭვა, მათი მოვლა, გუდის სკოლის ამოყვანა და მთაში გაუშვით. ფშავში არის ახლა ამჟამად ინფორმაცია მაქვს, დიახ. ჩემი საბა, სად გაუშვით? თაში, თაში, ფშავში არის ახლა. თაში? ცხრის გადარეკვა, დიახ და იქ გაუშვით, დიახ. თაში, საბა, თაში, ცხარში. დიახ. გაერი. ჩემი საბა ბავში, პატარა. პატარა ბავში არის. ვაკეში გაზრდილი ბავში, ცხარში. დიახ, თაში. დიახ. ბავში. ბავში. საბა. იქ. სკოლის ის არის, მას შედის? ხო. აჰა. წარმატებული ძალიან კარგი ბიჭია. ერთი წუთით მეუღლეს გადაურეკავ დიდი ბოდიში. კი ბატონო. რომ დაგერბიჭი საბა არის ძალიან. თაკო, სათხარ შენ ჩემო გარგო? რა სკოლაში შემოიყვანეს? სად ჩემო მაყვანე ბავში, ნუ გადამრიეთო. სადღაც თაში გაუშვეს ბავში, კაცო, რა პატრიოტიზმს სწავლობ? შენი ძალით პატრიოტი დედა ვატირებ, ეხლა ჩაგაცილა ჩაგანგრობეჭე. აბზა ბავში. რა ბავში, რა პატრიოტიზმს სწავლობ? კაცო, თაში გაუშვეს ბავში, ცხარში, ცხარში. ცხარში ბავში, თაში. შენი ძალის პატრიოტი დედა ვატირე, ეხლა დავაი სალამური დაიჭირდე ბავში ეწებე თორე ჩაგანგრე ჩაგხებს შენი დედა ვატირე. არა და რა კარგი ბავშვია. ანუ გაცხლიფი. დიდორაინდო. რა ხდება? დიდორაინდო. რა ხდება? რა რა მშვიდობა. ერი შემოგვესია. ვინ? შემოგვესია. ზოზე. ამერიკული და ევროპული სკოლის ავტობუსები დავინახე. ამ ნეკულას გო. შენს გემოემატებიან. ცეცხლიდან თეთ მიბრძანებია. აი დაგვერხა. შავასიოთეს. შევაგიშეკალმეთ. შევიშეს. შენ დაურიგეთ უკვე. ევროპელები და ვიდივართ წერი. ჰალი. აი ეხა დათქა თქვენი გამოცდილი. ჰალი. დათქვა. ჩემო ჯარო, ჩემო ჯარო. ეცხლიდა.